ჭყონდიდელმა მიტროპოლიტმა სტეფანემ სუჯუნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში სხვა სასულიერო პირებთან ერთად საღვთო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ მიტროპოლიტმა სტეფანემ ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. თქვენ დღეს პირველი ქადაგება გქონდათ გუშინდელი მომხდარი ინციდენტის შესახებ, კიდევ ერთხელ რომ შეგვიფასოთ რა მოხდა გუშინ ჭყონდიდის ეპარქიაში, მეუფეო, და რა იქნება თქვენი გეგმები, აპირებთ თუ არა ეპარქიის დატოვებას? შეფასება და შემდგომ თქვენი. რა საინტერესო კითხვებს აქვთ? საინტერესო კითხვა, აი რატო გაინტერესებთ ასეთი კითხვების დასმა ვერ გავიგე რა. აპირებთ თუ არა დატო? არაფერს არ ვაპირებ, არ თქვი მე გუშინ. და რა მაგ დასატოვებელი კაცო, იქ რამდენიმე სასულიერო პირმა, რომელიც არასწორად ცხოვრობს და მოქმედებს, არაეკლესიური წესებით შეკრიბეს, იქ ხალხის შეთქმულება მოაწყეს, მოიყვანეს ხალხი, მე მქონდა ჩვეულებრივად მოვიწვიე კრება სამღვდელოების. არავით არ იქ თქვათ, არც პრესა, არც ტელევიზია და არც მრევლი არ იყო იქ, ესე იგი მოსაყვანი, იმიტომ რომ სასულიერო პირებს გვაქვს წესი, რომ ერთმანეთთან ვილაპარაკოთ, და ეს კრება იყო ამასთან დაკავშირებული, და იქ რა თქმა უნდა ვიღაცას ჰქონდა რაღაც კითხვები, ვიღაცას რაღაცა პასუხები უნდა, და მზად ვიყავი ყველაფერზე მეპასუხა და გველაპარაკა. რომ ერთი წუთით, ერთი ჩემი მოწინააღმდეგე, ეკლესიის მოწინააღმდეგეები არიან, ჩემი მოწინააღმდეგეები ეგენი არ არიან, და მე ნუ ჩამეჩრები ციტყვაში, თუ შეიძლება, თუ გაინტერესებთ რას ვიტყვი, მომისმინეთ და ვიტყვი, თუ არა და თქვენი კითხვები არ მაინტერესებს ეხლა მე. მე ვამბობდი სიტყვას და შემაწყვეტინეთ. ეს კრება იყო მოწეული სასულიერო პირებთან გარკვეული ჯერ გაცნობითი იყო, იმიტომ რომ მე პრაქტიკულად ახალი დადგენილი ვარ ამ ეპარქიაში და ყველა სასულიერო პირთან მინდოდა გაცნობა პირველ რიგში, და მათთან ერთად გარკვეული რაღაც სულიერი საკითხების თქვათ განხილვა. მათ შორის იყო ის საკითხებიც, რომლებიც აინტერესებდა ზოგიერთ ადამიანს, მაგრამ თორმე ისინი კრებაზე კი არ მოსულან, არამედ მრევლს ამოეფარნენ, და მრევლიც არ იყო ის, როგორც მე გავიგე, ქუთაისელები და კიდე სხვა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ყოფილან, და ერთ-ერთი ძველი, ესე იგი ამ პარტიული აქტივის რაღაც საკრებულოს თავმჯდომარე თავკაცობდა აი მიტინგს, რომელიც მოაწყეს იქ თითქოს ეხლა ეკლესიაში მიტინგები უნდა და მიტინგებით რამე უნდა გადაწყდეს. და ვიყავით, საუბრობდით იმ ადამიანებს, კითხები რო ქონდათ, მე როცა პასუხის გაცემა დავიწყე და მინდოდა გაცემის პასუხის გაცემა, არ დამაცალეს, დაიწყეს ყვირილი. როგორც ჩანს, ეს დაგეგმილი იყო. შემდეგ იმ კარებს დაუწყეს ჯაჯგური გარედან. მათ შორის თქვენც იყავით აკრძალულ ზონაში, სადაც არ შეიძლება არ ჟურნალ, როგორ არ უთქვას, იქ იყო ხალხი დადგმული ერთი წუთი, ერთი წუთი. და რო იყო ის ძალიან ბევრი ადამიანი, ყველა არღვევდა კანონს. თქვენ კარგად იცით, რომ არ შეიძლება პრივატულ ტერიტორიაზე შესვლა და იქ რაღაც ჯაჯგურის მოწყობა, და იქ ფაქტიურად გააფრთხილეს, მაგრამ ჩვენ არ აკვავს ეხლა დაცვის პოლიცია და რაღაც არის, ორი სამი ბიჭი იყო და თხოვდნენ ხალხს, რომ არ შემოსულიყვნენ, იმიტომ რომ არ შეიძლება იქ შესვლა. და მერე უკვე დაიწყეს პირდაპირ კარებზე ჯაჯგური, და იქ თქვენ ციცით და ნანახი გაქვთ, რაც ხდებოდა იქ გარედან და შიგნიდან. ახედა რო ყვიროდნენ იმ სასულიერო პირების, ესე იგი, ასე ვთქვათ, ნაშიერები, რამდენიმე კაცი იყო, რომლებიც აქეთამ ხრიდანაც ცდილობდნენ, რომ გაენგრეთ. ანუ ფაქტიურად იქ სალაპარაკოთ აღარ იყვნენ, ეგენი მოსული იყვნენ საჩხუბრად მოსული, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ გალობა და ჩაუგდეთ მათ ეს სპეცოპერაცია, და რომელშიც მონაწილეობდა უამრავი საინფორმაციო საშუალება, იმიტომ რომ იმათ დაუძახეს თავისი ამ სპეცოპერაციის გასაფორმებლად, და არ გამოვიდათ ეს სპეცოპერაცია ყვირილი, წივილი, კივილი, მაგრამ ჩვენ წირავთ, ჩვენ მარხულობთ, ჩვენ საქმეს ვასრულებთ. სასულიერო პირების დიდი უმრავლესობა ადგილზეა და ყველა სიხარულით არის განსჭავლული, რომ ჩვენ ერთად უნდა ვილოცოთ. მრევლი, მე ვისაც შევხვდი, უამრავ ხალხს შევხვდი, მრევლთან სიამოვნებს ურთიერთობა, იმდენად აი გულანთებული ადამიანები ცხოვრობენ, და მე იმედი მაქვს, რომ დამთავრდება სკანდალები მარტვილში, დამთავრდება სკანდალები ჭყონდიდის ეპარქიაში, დაიწყება სულიერი ცხოვრება.
დათქვენა შეგვიწყოთ ხელი ამაში და არა რაღაც სკანდალების გაფორმებას უწყობდეთ ხელს. მერთვა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ ჩვენთანაც მეც. აღსანიშნავია, რომ 8 მარტს ჭყონდიდის ეპარქიის საეპისკოპოსო რეზიდენციაში ჭყონდიდელ მიტროპოლიტ სტეფანესა და სასულიერო პირებს შორის შეხვედრა მიმდინარეობდა. ამ დროს რეზიდენციაში შეღწევის მიზნით გარკვეული პირები კარის გახსნას ძალით ცდილობდნენ. ისინი დარბაზში მყოფ სასულიერო პირებს გარეთ გამოსვლისკენ მოუწოდებდნენ. კარის გამოღების შემდეგ აივანზე აჭრილი ხალხი და ჟურნალისტები მიაწვნენ აივნის კიდეს, რომელმაც ვეღარ გაუძლო სიმძიმეს, მოსწურა და შედეგად რამდენიმე ადამიანი, მათ შორის მედიის წარმომადგენლები ეზოში გადაცვივდნენ და დაშავდნენ. იმავე დღეს ჭყონდიდელმა მიტროპოლიტმა სტეფანემ ზუგდიდის რეფერალურ საავადმყოფოში საეპისკოპოსო რეზიდენციაში განვითარებული მოვლენების დროს დაშავებული ჟურნალისტი მოინახულა, გაამხნევა, დალოცა და გამოჯანმრთელება უსურვა. საბედნიეროდ მომხდარი შედეგად მძიმედ არავინ დაშავებულა.